ვინებს უნდათ წართმევა, ამისი წართმევა უნდათ იმას იმებს, რა ქვია, ბოროტებს ვეღარ გაძღნენ, ბოროტები ვეღარ გაძღნენ, ბოროტებს უნდათ ყველაფრის მისაკუთრება. ჩემია, შენ ვინა ხარ, ჩემია. ეხლა იძახიან, რომ ეს ზოგიერთი რეგრესოლოგები იძახიან, რომ მეო მაქვო ინსტრუმენტებიო. ინსტრუმენტები მაქვო, მეო ინსტრუმენტებიო. ინსტრუმენტები ისედაც არსებობს. არსებობს დანა არსებობს, დანა არსებობს, მაკრატელი არსებობს, ტელეფონი არსებობს, ქსეროქსის აპარატი არსებობს, ნოუთბუქი არსებობს. ესე იგი, ჩვენაო გვაქვო ისაო, რა ქვია, სკანერიო, სკანერი. სკანერებიც არსებობს უკვე. ყველას აქვს სკანერები, ტელეფონშიც აქვს სკანერები უკვე ადამიანებს, ტელეფონის სკანერებიც არის უკვე. და ისენიც არსებობს, რა ქვია, ყველაფერი სისტემები და პროგრამები უკვე არსებობს, სასკანერო სისტემებიც არსებობს, პროექტორებიც არსებობს, ქსეროქსის აპარატებიც არსებობს, სკანერებიც არსებობს, რენტგენებიც არსებობს უკვე, რენტგენებიც არსებობს უკვე და ყველაფერი ინსტრუმენტები არსებობს. დანა, თოფი, იარაღი, ტყვია, ბომბები, ეს ყველაფერი არსებობს. ჩიპები, მიპები, იმპლანტები, ეს ყველაფერი რეალურადაც არსებობს და სულიერ სამყაროშიც არსებობს. თავდაცვის საშუალებები რეალურადაც არსებობს და სულიერ სამყაროშიც არსებობს. ყველას სულ შეუძლია თავისი თავი დაიცვას. ყველას სულ შეუძლია თავისი თავი დაასკანეროს, რენტგენიზაცია გაუკეთოს თავის თავს, რენტგენიზაცია. რენტგენიზაცია რა არის, რომ შეხედოს თუ ადამიანმა უნდა დაიწყნაროს თავისი თავი, თავისი გონება, უნდა გათიშოს ეს მისლები, უნდა დახუჭოს თვალები და შეხედოს თავის ბიოსისტემას, პირველ ჩაკრას, მეორე ჩაკრას, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, მერვე, მეცხრე, მეათე ჩაკრას, სად რამ ამძიმებს, სად რამ ბოჭავს, სად რამ თოკავს, სად რამ წიწკნის, სად რამ აწუხებს, ეს ყველაფერი ატკულუჩა ეცა ავტომატიურად, აბნულა ეცა ავტომატიურად, ისცელავის წმინდა წყლის ბაჟესტვინი დოჟდებით, ისცელავის წმინდა წყლის ბაჟესტვინი დოჟდებით. ეს ინსტრუმენტები ისცელავში, დეზინფიცირებაში ინსტრუმენტებიც არსებობს. სულს თავისი ჟიზნენი სილებიც აქვს, ანგელოზული სილებიც აქვს, ბაჟესტვინი სილებიც აქვს, აბსოლუტის სილებიც აქვს, კოსმოსილებიც აქვს, კრისტალური სილებიც აქვს. და ყველა ინსტრუმენტები, რა ქვია, არსებობს სული, რა ვიცი, რეალურადაც არსებობს. ეხლა ტელეფონი ხო არსებობს, ჩემი ხმა ხო მოდის. ჩემი ხმა ხო გესმის, ესმის ადამიანს. იგივე ტელეფონები და SMS-ები და ჩიპები და ანტენები და რაღაცეები არსებობს სულიერ ცხოვრებაშიც დაზე კოსმოთე მანქანა ხო არსებობს, იგივე მანქანები არსებობს, რა ქვია, კოსმოპლანეტებზე მანქანებიც არსებობს, თვითმფრინავებიც არსებობს სულიერ ცხოვრებაში, თვითმფრინავებიც არსებობს სულიერ ცხოვრებაში, თოფებიც, ბომბებიც, მაიჩკებიც და რა ქვია, ცეცხლის სტოკებიც არსებობს და იგივე ცეცხლის სტოკებს რატო იყენებენ? რა ქვია, რეგრესოლოგები, თუ ცეცხლი საზიანოა, თუ სანთელი საზიანოა და რეგრესოლოგებს ვერ გაუგიათ 9ჯერ ჩამიტარეს, რა ქვია, 9ჯერ ჩამიტარეს ისა, რა ქვია, ისცელენიები თუ რაღაცეები, რა ქვია, სკანიროვანია სურათზე და აი ამ რეგრესოლოგს, აი ამას მაგალითად არგოს, ამ არგოს, აი ამ არგოს ვერ გაუგია მე რასული ვარ და მე ძახი შენაო მაგი ხარო, მაგიო, მაგია ხარო, მაგია ხარო. აი ეს, აი ეს არგო. აი ესა და ამისი ისა, ვითომ ეხლა ესენი ისენი არიან რა. და ამან უნდა მასწავლოს მე ვერ გაუგია ამას მე რა ვარ, მე რა სული ვარ, ის ვერ გაუგია და ამან უნდა მასწავლოს ეხლა მე რამე და ეს მომაშორებს მე ჩიპებს, მიპებს, იმპლანტებსა და ბლოკებს, ცეპებსა და დაგავრებსა და კარმებს, რომ ითვისებს ყველაფერს, მე არგო მაქვს, მე ისა მაქვს, ანგელები ყველა ასია ჯერ ერთი. ანგელები როგორც საქართველოშია, ისე კოსმოსშია, ისე მზის პლანეტებზეა, ისე ყველა პლანეტაზეა ანგელოზური სისტემები და ანგელოზური სტრუქტურები. ყველა პლანეტაზეა ჟიზნენის სილები, ყველა პლანეტაზეა.. ბაჟესტვინის სილები, ყველა პლანეტაზეა კოსმოსილები. და მეო მაქვო ინსტრუმენტებიო. ინსტრუმენტები ყველა პლანეტაზეა გამოგონილი, მარტო მაგას აქვს ეხლა რა ქვია ისა, რა ქვია სკანერი და მარტო მაგას აქვს ეხლა რაღაცა თოფები და ტყვიები, თუ რა ინსტრუმენტები, ცეცხლის სპიშკები? და თან იძახის, რომ ცეცხლის სპიშკებიო და ცეცხლიო, ეგა რას ამბობო, ცუდიაო, ცუდიო, ეგაო შამანიზმი არისო, ეგაო მაგია არისო, ცეცხლის ძალით იწובה ყველა სახის ნეგატივები. თვითონაც ეს რეგრესოლოგები ცეცხლის სპიშკებსა ხმარობენ, როდესაც შედიან ასტრალებში და ასტრალებში იქ ვისაკავიბრაციონი ბესები, ან ვისაკავიბრაციონი კნიაზები, ან ვისაკავიბრაციონი მარმანები რო აეკიდებიან, ან ვისაკავიბრაციონი არხნატნაიდები რო აეკიდებიან, იქ არხნატნაიდები არიან ავი ანგელოზები. რო აეკიდებიან იქ ამ იმებს, რა ქვია, ჩისტკის დროს ან ასტრალში მოგზაურების დროს ამ რეგრესოლოგებს, ხო, ტელეპათიურად ხო ხედავენ, ახლა ადამიანები ვერა ვხედავთ. ადამიანები ვერა ვხედავთ და გვპარავენ ჩისტოტებს, მაგრამ ეს რეგრესოლოგები ხო ხედავენ და ეს ჩისტოტები რო არ მოპარონ, ძალიან კარგად იყენებენ იმ მზის პიშკებსაც, იმ ცეცხლის პიშკებსაც, იმ რა ქვია ელექტროს პიშკებსაც და იმ ყველა პიშკებს ძალიან კარგად იყენებენ, რომ ეს რა ქვია ვისაკავიბრაციონი ბესები რა ქვია გაყარონ. და სხვებზე იძახიან, რომ ისაო ჯერაო ჩვენ სკოლაშიო ყველას არ ვიღებთო, მერეო ყველასაო ვითომო ნემოჟე მისცელაცო რა, ნემოჟე მოისცელაცო. რატო ნემოჟე მოისცელაცო? იმიტომ რომ არიან ფულისტები და ვიგოდნისკები, იმიტომ რომ დაინახეს, ო ეს ძლიერი სულია, ამას ჩვენ ვერაფერს ვერ წავართმევთ, ამან შეიძლება იქით წაგვართვას რამე, ამას ჩვენ ვერ დავჩაგრავთ, გამოიღვიძა უკვე საკმაოდ და მოდი ისეთი ჩმორიკა სულები მოვძებნოთ, რომლებიც გამოსაღვიძებლები არიან და რომლებიც დავჩაგრავთ. აი ეს არის უკვე და ვიგოდნიკობაზე გადადიან უკვე და ადამიანის დამცირებაზე. თუ რეგრესოლოგია, რატო ვერ შეუძლია ჩემთან მუშაობა? ხო აქვს ის, რა ქვია, კოსტიუმები, ზაშიტნი კოსტიუმები ხო აქვთ? ზაშიტნი ხელთათმანები ხო აქვთ? ზაშიტნი ისენი ხო აქვთ თოფები, ტყვიები და ბომბაჩკები? რატო ვერ ისა, რატო ვერ შემხედავენ და რატო ვერ გამიკეთებენ სკანერს? იმიტომ რომ, რა ქვია, ვიგოდნიკები არიან, ვერ წამართმევენ ვერაფერს და რა აზრი აქვს მე სკანერი გამიკეთო? რა აზრი აქვს ჩემთან იმუშაონ? ეგანი არა ვიგოდნიკები, ეგანი წართმევაზე დადიან. ადამიანს რა წაართვა? ერთ რაღაცა ბესს გააგდებენ, იქ ადამიანს ერთ კრისტალს მოპარავენ. კრისტალებზეა უკვე აქ ლაპარაკი და ენერგიებზე. ან ერთ ბესს გაუგდებენ ადამიანს, სამ გერცს მოპარავენ. სამაგიეროდ ბაჟესტვენი დოჟდებით ხო ისცელა ეცა, სამაგიეროდ აბსოლუტით ხო ისცელა ეცა. ის სამი გერცი აღარა აქვს ადამიანს. ჩვენგან შორს ვერც სამ გერცს ვერ მოპარავენ, ვერც კრისტალებს ვეღარ მოპარავენ. ბირუა ბრატან, ჩემ კრისტალებსაც, ჩემ გერცებსაც, ჩემ ვიბრაციებსაც 100%, სტოკრატნა. აღდგენენ ჯანმრთელი ჯანსაღი სახით, ზაპრეშავე ყველას კრადნიკობას, ე კრადნიკები ავტომატიკი ბლაკიროეცა, ბლაკიროეცა, ფორტალები ზაკრივაეცა, ზაკრივაეცა, ზაკრივაეცა. მერე კიდე რა არის ეხლა ფული? სახელმწიფო ფული, სახელმწიფო ფულს არაფერი ძალა არ აქვს. სახელმწიფო ფული არის სათამაშო რაღაცა. სათამაშო რაღაცა, რო იძახიან, ის გვინდაო რა, ესაო ჩვენიო ანაზღაურ კი ბატონო, ეხლა პატივისცემის ნიშნით როგორც ბიოსისტემას ჭამა უნდა, როგორც ბიოსისტემას დენი უნდა პატივისცემის ნიშნით, კი ბატონო, გაიგზავნება ეს ფული, მაგრამ სახელმწიფო ფულს არაფერი ძალა არ აქვს. სახელმწიფო ფული ეკუთვნის სახელმწიფო ეგრეგერს. სახელმწიფო ფულს არანაირი ძალა არ აქვს. ადამიანმა უნდა თქვას, რომ ეს სახელმწიფო ფული зло никак не действует, только ეს სახელმწიფო ფული работает ჩემთვის во благо. როცა ესე იგი ან ხელფასს იღებ, ან ხარჯავ, ან რაღაცა, მაგრამ აქ არის სულის ენერგიებზე თამაში, სულის ენერგიებზე თამაში. რა არის სულის ენერგიები? სულის ენერგიები არის იგივე ცოდნა. იგივე ცოდნა, იგივე ნიჭები, იგივე დასპეხები, იგივე მიღწევები, იგივე ჟივები, იგივე ანგელების ანგელური ენერგიები, იგივე ბაჟესტვინი ენერგიები, იგივე აბსოლუტის ენერგიები, იგივე კოსმოენერგიები, იგივე კრისტალები. იგივე სტრუქტურები. აბა ამ სულმა რა იცის, გამოვტეხოთ, რა იცის, გვასწავლოს, რა იცის ამ სულმა ნეტა გვასწავლოს. მიხვდი? ყველა მე ხლა სულები ისედაც ვასწავლით ერთმანეთს. სულები ტელეპათიურად ისედაც ვასწავლით ერთმანეთს ყველაფერს, მაგრამ ეს ბიობოტები, ბიოსუშესტვოები ვითომ ეხლა ძალიან რეკლამებს იკეთებენ რა. აი ძალიან ისეთ რეკლამებს იკეთებენ, რომ ვითომ მე ვარ მაგარი, შენ ვინა ხარ? ეს ჩემი ბიოველი ბიოპოლია. კი, ეხლა ბიოველი ბიოპოლი ყველამ უნდა დაიცვას. ბიოველი ბიოპოლი უნდა თქვას ადამიანმა, რომ საკრივა ეცა ბიოველი ბიოპოლი. პარტალები, всё ზლოჟი გაეცა, всё დისტრუქციები, ნეგატივები ატკვლით ჩაეცა, всё მოე ჩემთან რჩება, всё ნიმა იო ატლეტა ეცა ატმენია. ბიოველი ბიოპოლი ყველა ვარიანტში უნდა დაიცვას ადამიანი. ერთმანეთისა კი არა, ავი სულებისა და ავი ძალებისაგან. აი გააჩნია ადამიანი, ვისგან იცავს ბიოველსა და ბიოპოლს. ანგელოზებისაგან კი არ უნდა დაიცვა ბიოველი და ბიოპოლი და ვისშიე სვეტლიესილებისაგან. ბიოველი და ბიოპოლი უნდა დაიცვა ავი სულებისა და ავი ძალებისა და რეპტილიანცებისა და არხნატნაირებისაგან. აი ეს მინდოდა მეთქვა, რომ ენერგიები ვართ ისევ ჩვენ, რომ ინსტრუმენტები გვაქვს ყველას. თუ გვინდა ჩვენ ვააქტიურებთ ამ ინსტრუმენტებს, დაუშვათ, მინდა ეხლა რა რაღაცა გავჭრა, ხო? ვააქტიურებთ ჩემს ატამს, ვააქტიურებთ ჩემ ატამ მაკრატელს, ვააქტიურებთ ჩემს ცოცხლს, ცეცხლის ცოცხლ, ცეცხლის ცოცხით, აჩი შაეცა все დისტრუქციები, ნეგატივები, ვააქტიურებთ ჩემს სკანერს, ვააქტიურებთ ჩემს ტელეფონს, ვააქტიურებთ ჩემს შუქებს, ვააქტიურებთ ჩემს მაგალითად კალაკონის ზვონკებს ვააქტიურებ. ვააქტიურებ ლამაზ მუსიკებს, ლამაზ მუსიკები მინდა მოусმინო, ხო? ვააქტიურებ ჩემ ლამაზ მუსიკებს, ვააქტიურებ დეზინფიციროვაში პატოკებს. ვააქტიურებ ჟიზნენი სილებს, ჩემ ვიბრაციებს ვწევ მაღლა, 100% მაღლა, 200% მაღლა, 300% მაღლა. ჩემ რადუგებს ვწევ მაღლა, პლუს 100%, პლუს 200%, პლუს 300%. არავისი მონა არა ვარ, запрещаю всех на меня ამორაკობას. ამორაკობას ჩემს ნერვებზე, თავზე, თვალებზე თამაშს запрещаю всех. Все ამორაკები, მორაკები, ამორაკები და რაღაცა ისინი რეკლამისტები ავტომატურად კი აბნუეცა, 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 აბნუეცა. ადამიანი თავის თავზე რო იკეთებს რეკლამას, მე ვარ, შენ ვინა ხარ? მე ესეთი მაგარი ვარ, შენ ვინა ხარ? მე ისა ვარ, მე ესა ვარ ეგ არის ეხლა, რა ქვია, გალაქტიკი პოლიცია დიდი ხანია არსებობს, გალაქტიკის სუდები დიდი ხანია არსებობს, ყველასათვის არსებობს, თავისუფლად შეუძლია ადამიანს, რა ქვია, თავისუფლად შეუძლია ადამიანს, ადამიანის სულს, რა ქვია, მიმართოს გალაქტიკის ფედერაციას, მიმართოს გალაქტიკის სუდს, მიმართოს გალაქტიკ ანგელებს, არხანგელებს, თავისუფლად, იმიტომ რომ ეს ბაჟესტვინი დნკ ჩვენში დევს. ისცელენიები რო ხდება და რო იძახიან, რომ აი ეს გავაგდეთ, ის გავაგდეთ, ის გავაგდეთ, ხო? ეს ვინ აგდებს ამას? ისევ ბიოსისტემა, ისევ ბიოჩაკრები ვაგდებთ ამას, ისევ ჩვენი საზნანიები ვაგდებთ ამას, ისევ სულის სტრუქტურა ვაგდებთ ამას, სულის სისტემა ვაგდებთ ამას, ისევ ჩვენი სული კოპიები ვაგდებთ, ჩვენი ფანტომები ვაგდებთ ამას. ისევ იხარჯება ჩვენი ენერგიები, მერე ხვდებით ხან კარგად, ხან ცუდად. ისევ ჩვენ ავწვალობთ, რომ ჩვენივე ბლოკები როგორმე მოვიხსნათ. კი, ეხლა რეგრესოლოგები გვეხმარებიან ვითომ რაღაცით, მაგრამ ძალიან ბევრი არტისტ, აფერისტი და რეკლამისტი რეგრესოლოგია. რეკლამისტი რეგრესოლოგია და იმასაც ცდილობენ დაამცირონ ადამიანი და იმასაც ცდილობენ, რომ აქ მე ვარ უფროსი, შენ ვინა ხარ? მე უნდა დამემორჩილო. მე რატო უნდა დავემორჩილო ვიღაცა რეგრესოლოგს? რეგრესოლოგს სიკეთის კეთება თუ არ შეუძლია, გააჯვას გასრიალდეს. და თუ სიკეთეს აკეთებს, არავის არ უნდა დააყვედროს. არავის არ უნდა დააყვედროს. რეგრესოლოგი არის ღვთის მარჯვენა ხელი. რეგრესია არის ღვთის მარჯვენა ხელი. გიპნოლოგი არის ღვთის მარჯვენა ხელი. გიპნოლოგი, რეგრესოლოგი რაღაცა სიკეთეს როცა აკეთებს, უნდა გააკეთოს ალალად, დაუყვედრებლად, და თუ ვერ აკეთებს, აი მე მაგალითად მივედი არგოსთან და მინდოდა რომ მეთქი შემხედეთ. იქნება თქვენ სხვა რაღაცა დაინახოთ, ან ის ჩემი კარმა, ან ის მინუსები, ან ის წარსული ვაპლაშენიები, ან. კიდე დაგავორები და რაღაც არაო, მე შენ ვერ შეგხედავ, ნე მაგვუწება, რატო? რატო? იმიტომ რომ არტისტაპერისტია, რეკლამისტია. И всё. ლალაკუშკები და კაკადუშკები და თუთიყუშობა ყველა შეუძლია. პაპუგაიჩიკობა ყველა შეუძლია. ილაპარაკოს, რეკლამისტობა ყველა შეუძლია, მაგრამ რეალურად აკეთებს? მე რეალურად 1 2 3 რეგრესოლოგი მართლა რომ ვიგრძენი იმათი ენერგიები, იმათი სულის ენერგიები, იმიტომ რომ იმათი სულის ენერგიები იყო ისეთი ალალი, ისეთი თბილი, ისეთი აი არხანგელ მიხაელის ენერგიები რა არის? არხანგელ მიხაელის ენერგიები არის ალალი, თბილი, იქ ისაც არის, იცი როგორია? სამართლიანიც არის. აი რაფაელის ენერგიები როგორია, ცერონის ენერგიები როგორია? აი ძალიან თბილი, ბეზუსლოვნი ლუბოვით სავსე, ბეზუსლოვნი სიყვარული სითბოთი სავსე და ისა რა ქვია, ბეზუსლოვნი სიკეთით სავსე და დაუყვედრებელი, როდესაც გრძნობ, რომ ადამიანი არ გაყვედრის, ხო? Я тебя так делала, ты ничего не знаешь, я такая, ты сякая. როდესაც ადამიანი აი სული რო გეხმარება დაუყვედრებლად, ხო იმას ერთხელ კი არ ეტყვი მადლობას, ორჯერ და სამჯერ ეტყვი მადლობას. ასე რომ ნათია გორაშვილი, ოტო გორაშვილოვანი, დროებით გორაშვილი, ვარ ხელშეუხებელი, დაუცეპირებელი, დაუჭერილი, დაუჭერი, დაუპატიმრებელი, დაუბლოკველი და ყველა სახის ავმა ძალებმა, ავმა სულებმა, ავმა სისტემებმა თავიანთი მასკა გალაგრამებით, ბლოკებით, ზაშიტებით, ცეპებით, ჩიპებით, მიპებით, იმპლანტებით, პერეკლატკებითა და პატკლატკებითა და პატმენებით გასრიალდნენ ჩემი ბიოვერი ბიოპოლიდან შორს. მე მიყვარს სიმართლის თქმა, მე არ მიყვარს სიცრუე. და ეს რა ქვია, ნეპრაგლადები სნიმაეცა, მასკა გალაგრამები სნიმაიუტ, ბესები, ცერები, რეები, გრეები, არხონტებიცა და რეგრესოლოგებიც სნიმაიუტ მასკა გალაგრამებს, ზაშიტებს, ნეპრაგლადებს, კლუჯ-ზამოკ იაზიკებს სნიმაიუტ, კიდე კლუჯ-ზამოკ იაზიკებითა და პეჩატებით რო იმაშვრებიან, რა ქვია, იცავენ თავებს ვითომ რა. პეჩატი რა არის? პეჩატი მაგია არ არის? რა პეჩატი, რის პეჩატი? ან ბაჟესტვინი ფილტრები თქვი, ან ბაჟესტვინი პატოკები თქვი, ან ელექტროსტოკები თქვი, ან ელექტროშოკები თქვი. პეჩატები და კლუჯ-ზამოკ იაზიკ პეჩატები. ან პენტაკლები. პენტაკლები რა, რისი პენტაკლი? გარმანიზატორები თუ რისი პენტაკლი? ივსე რეგრესოლოგები, ივსე, რა ქვია, მათი ნიჟნი პოლუსები, ბესები, სერები, რეები, გრეები, არხონტები სნიმაიութ თავიანთ, რა ქვია, ნეპრაგლადებს, მასკებს, გალაგრამებს, ზაშიტებს, ბლოკებს, ტექნოგენებს, პრივატკებს, პრისოსკებს, პეჩატებს, კლუჯ-ზამოკ იაზიკებს, თავიანთი დისტრუქტივებიანად отключается, отмене подальше. И пока до свидания. რეკლამისტი, რეგრესოლოგები მართლა არ მჭირდება. ყველასთან არ უნდა გქონდეს თურმე ადამიანს ურთიერთობა და ყველა არ უნდა მიიჩნიოს კარგად, მაგრამ ადამიანი და სული ალალი როა, ალალი როა, ალალი სული რო ვარ, ყველას რო ვენდობი, ყველა რო კეთილი მგონია, ყველა იმიტომაც დავრჩი კი არა და იმიტომაც, ხო, იმიტომაც დავრჩი, რა ქვია, ნაწვალები, გაუბედური ოჯახის წევრებისაგან, შინაურების გარეულებისაგან თუ იმიტომაც დავრჩი, რა ქვია, რეგრესოლოგებისაგან, ასე ვთქვათ, ნე მაგუ с тобой რაბო დამცირებული, რასაც ქვია და ყველამ თავისი თავი დაამციროს. ყველა რეგრესოლოგმა დაამციროს თავისი თავი. ყველა ავმა სულმა დაამციროს თავისი თავი. ჩემი ენერგიები შეუჭმელია და ყველა ავმა სულებმა ჭამონ თავიანთი თავები სტოკრატნა აბრატნა ბლოკირულიცა ყველა სახის ავი სულები ავი ძალები. და თავიანთი ბლოკებითა და კლუჯ-ზამო იაზიკებიანად ბლოკირულიცა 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 все პარტალები. Воронкები, чёртикები, мортикები обратно отключается და отлетаются обратно თავიანთ правообладателებში. და არის ასე. პასტვენიკებში კიდე обратно.